Ukrainali żurnalistowie Sakartvelos Gdynis turizmis ganvitarebis khelsheqobis proektis parklebshi stumroben. Proekti USAID-is ekonomikuri aghmavlobis iniciativis turizmis eronuli administratsiisa da Gdynis eronuli saagetos mkhardajerit khortsildeba. Nakhet rogor iqo Gdynis turi kakhetshi. Საქართველოსა და უკრაინის სათეგრძელობელის ციხეში ერთობლივად შესვეს. უკრაინელმა ჟურნალისტებმა ქართული ქვევრის ღვინო დააგემოვნეს და სათეგრძელოც მასპინძელი ქვეყნის ტრადიციის ამებს წარმოთქვეს. Ukrainian journalistów tanetet gwinis turshi polonelli reżyserii da kinodokumentalisti Svetlana Zalogats monatsileobs. I Sakartvelos pirvelat stumrobs. Ambobs rom Ukraina bevr sakitshi Sakartvelos unda mipatsas. Mat shoris urtiertobebsa da damokidebulebebshi. Была во многих странах. Бევრ ქვეყანაში ვარ ნამყოფი, მაგრამ საქართველოს სულ სხვა. სიტყვები არ მყოფნის. Მე შეყვარებული ვარ, აღფრთოვანებული ვარ ხალხით, მთებით, სამზარეულოთი. Ყოველ საღამოს ჩემს ქალიშვილს ურეკა ვარშავაში და ვუყვები აქ როგორი სილამაზია. Ის მეკითხება, შეგიძლია მითხრა რა არის იქ ისეთი განსაკუთრებული. Მე ვპასუხობ რომ არ შემიძლია. Აქ ყველაფერი კარგია. Ერთი კვირის შემდეგ შეიძლება მოვიფიქრო, მაგრამ ახლა ნამდვილად არ ვიცი რა შეიძლება იყოს აქ ცუდი. დღეს ჩვენ დავათვალიერეთ ჩვენ სტუმრებს და ჩვენ გაგვაჩინა ეს არის ჩვენი ვენახები, ჩვენი ბოსტანი, სასტუმრო ქართული დარბაზი, ჩვენი კოშკი სადაც სამონადირო კუთხეა, ასევე სპა და ძალიან კმაყოფილები არიან. Mediatoris parklebshi jurnalistebma ukve moinakhules Tbilisis saguramo da mtsxeta. Gvinis tsarmoobis kartuli kulturis katsnobis paralelurat isini ukrainuli media sashualebebistvis da informatsio siuzhetebsats amsadeben. В Украине я вина не пью. Ჩვენთან უკრაინაში ღვინოს არასოდეს ვსვა. საქართველოსში ჩამოსვლის შემდეგ კი შემიყვარდა და უკვე მესამე დღეა ღვინის ბოკას ხელს არ უშებ. არც თავი მткиვა და ეს დაუჯერებელია. ქართულ ღვინოს არომატი შესანიშნავი აქვს და გემოც. აქ ძალიან სტუმართ მოყარე ხალხია და ძალიან გემრიელი სამზარეულო. საქართველოში ჩამოსვლამდე დიეტაზე ვიყავი და 4 კილო დავიკელი, მაგრამ ახლა ვატყობ რომ მოვიმატე. შარვალიც მიჭერს. როცა გინდოდეს მაინც გიწევს ჩამა. ყველაფერი ისეთი გემრიელია. უკრაინელმა ჟურნალისტებმა სტატიებსა და რეპორტაჟებზე მუშაობის მიუხედავად ჩელების სამოვლებისთვისაც მოიცხალეს. თონეში შოთის ჩაკვრის მცდელობა კი წარუმატებელი აღმოჩნდა. Я в Грузии пятый раз. საქართველოში მეხუთედ ვარ. ძალიან მიყვარს ეს ქვეყანა. პირველ რიგში კი ხალხის გამო. ასეთი სიტყვა და დადებითი ემოცია არც ერთ სხვა ქვეყანაში არ მიმიღია. საქართველო ძალიან მრავალფეროვანია. არარეალობის შეგრძნება მქონდა როცა მივდიოდი სვანეთში. ამბობენ რომ იქ ყველა ქართველი არ არის ნამყოფი. როგორ შეიძლება იქ არ წახვიდე, როცა ასეთი ღირსშესანიშნავი ადგილი გაქვს. საჭმელი ძალიან გემრიელია. ამის გამო ჩემო ოპერატორმა 7 კილო მოიმატა. Фикроб საქართველოში არსებობისთვის ღვინა შოთის პური და ტარხუნა ჩაკმარისია. ჩვენ ტურიზმის დეპარტამენტთან ერთად, ყველა ერთად შრომობთ იმასთან დაკავშირებით, რომ გვინდა წარმოვაჩინოთ უფრო მეტად ქართული ღვინის ტურები და პოპულარიზაცია გავზარდოთ სხვადასხვა ქვეყნებში. ამჟამად უკრაინაზე იყო აქცენტი. ქართული ტრადიციული სადღეგრძელოების შემდეგ სიმღერის ფლოტს დადგა. მრავალჟამიერის ნაცვლად სტუმარ მასპინძელმა უკრაინული სიმღერა შეასრულა. უკრაინელი ჟურნალისტები საქართველოს 22 ივნისს დატოვებენ. მედიატორი კი უკვე სხვა ქვეყნების მედიის წარმომადგენლებს უმასპინძლებს.